და ბოლოს ავტოსაგზაო შემთხვევა ჩაქვის უღელტეხილზე ერთმანეთს 4 ავტომანქანა შეეჯახა. BMW-ს მარკის ავტომობილმა ღერძულა ხაზი გადაკვეთა და საპირისპირო მიმართულებით მოძრავ Opel-ის მარკის მანქანა შეეჯახა. შედეგად კიდევ 2 მანქანა დაზიანდა. შეჯახების შედეგად Opel-ის მძღოლი კახა კაიკაციშვილი დაშავდა და ის მრავლობითი მოტეხილობებით ბათუმის რეფერალურ საავადმყოფოში მოათავსეს. მედიკოსების განცხადებით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. შემთხვევის ადგილზე მობილიზებული იყვნენ საპატრულო და სამაშველო ბრიგადები. მიმდინარეობს ავარიის გამოწვევი მიზეზების დადგენა. BMW მოძრაობდა ერთხმა ცოტა გადაჭარბებული სიჩქარით. და ისე მომენტებში მოხდა რომ მეტი არ დამინახავს ახლა ეს. მომენტებში უცბად მოხდა ყველაფერი. მოძრაობდა BMW, გადმოვიდა მარცხენა მხარეს, ჯერ დაეჯახა ამას ლაბაური. დატარიელდა მერე მანქანა დაგვეჯახა ჩვენ, მეტი. და მერე გაჩერებული ის მანქანა, ისე გაჩერებული იყო ჯიპი რომ მოდიოდა. ამ ტრიალში იმასაც მოხდა რა. შემოვიდა შეთხოვნება, რომ ციხისერის ტერიტორიაზე ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა, სადაც შეჯახებული არის 4 ავტომანქანა ერთმანეთს. ყავს ერთი დაზარალებული, რომელიც გადმოყვანილია და გადაყვანილია საავადმყოფოში. დანარჩენი მძღოლები თავს გადაგრძნობს და მიმდინარეობს გამოძება, თუ რა მოხდა და რა ავტომანქანა ეს ამბობს. ასეთი გახლავთ ახალი ამბები ამ დროისათვის, ჩვენ პირდაპირ ეთერში 17:00-დან 20:00-ზე უახლესი ინფორმაციებით დაგიბრუნდით.